საღამო მშვიდობის. არ დაუწვა. საღამო მშვიდობის ძვირფასებო, როგორ ხართ? მეგონი სველი მაქვს? ემჩნევა? კი, აქედან აი ეს. კაი, გავერთი ერთი წამი. დავაპაუზებ, ბავშვები დავბანე და მოკლედ ასე. რო გავაცხელე. კიდე მინდა გავრეცხო და საჭამო ბავშვებს. რა არის დედიკო რა? რომელი საათია? უი, 8 საათი კი ყოფილა აგერ ამასობაში. აი არის ხო? რა გინდა ვაკეთებ დედიკო, კიდრის გავთლი? არა. დედიკო, მაშინ მე გარეთ არ უნდა გამოგყვეთ თქვენ გასასეირნებლად. მარტო თქვენ არ გაიშვებით. რატო და რა ვიცი, წამში ამოვედით თუ არა შია გიჟივით და რა მოხდა ეგეთი? არა. გიჟი არ არის. რა შევით მეტი მოგიკითხეთ, აი იმდენად არეული ვარ ხალხო, რომ აი რატომ ჩავთავ ხოლმე ვიდეოს, ეგეც არ ვიცი. ისე არეული ვარ. ესენი ჩავიყვანეთ, აი რამდენი დღეა, ბავშვები უფრო სწორედ, რომ არ ჩამიყვანია გოდეს გამო, რომ გოდეს იმას ველოდები. ახლა მაღაზიაში და რაღაცა ერთი ორი წუთით ეგ არაფერი. გეგა და გოდე კი უფრო ჩადიოდნენ და აქ ქვემოთ იმით ველოსიპედების გარეშე თამაშობდნენ. მაგრამ ადაი ჩაგრებოდა და ადა ისეთია, რომ ვერ გაიყვან მარტო. მუხას მოსვლას ველოდებოდი, რომ გამეყვანა და ჩემ სიტყვას არ უსმენს იმდენად, როგორც მუხას სიტყვებს უსმენს. ადა ერთი რო ეტყვის, რომ მოbrunდი, იქ ეს არ წახვიდე, ესმის და ჩემი არ ესმის. იმედი მაქვს მომავალ წელს უფრო გაიგონებს, იმიტომ რომ გეგას უფრო ესმოდა ამ ასაკში ვიდრე ეხა ადას. ვაიმე ხალხო, რა უნდა გითხრათ? რა უნდა გითხრათ, არა გაჩვენოთ. გაჩვენებთ კიდევაც. ესენი ძალიან კაი კიდრები შეგვხვდა. ძალიან კაი. მოკლედ, ძვირფასებო, იმიტომ რომ მეზარება და აც მაქვს ამდენი პარკი და ყოველ ჯერზე ადამიანებს ვერ მოვიძიებ, რომ არ იქ არ ნარჩენები წაიღეთ თქო. ყველაფერს, ანუ ქაღალდებია, რამეა, რაც არის, ნაგავი, რაც არის, ყველაფერს ერთად ვყრი. დღეს საზამთროსი მქონდა პატარა ნაჭერი, მორჩენილი ის მეგდო და კი უნდოდა სხვას, მაგრამ ვერ მივცემდი, იმიტომ რომ მოვგა მტვერსასრუტის ის გავასუფთავე შიგნით რაც მქონდა, ის იქ მქონდა ჩაყრილი ყველაფერი და ესეც ვერ მივცემდი. ვერ მოგცემ ესეც მეთქი ვუთხარი. ხო და ძალიან მეზარება, ყველაფრის ცალ-ცალკე. მაგიტომაც ერთბაშად და პირდაპირ ნაგავში ვყრი. ეხლა რა მინდოდა? ხო, პური მიდევს. ლობიოს დაუსხამ მეთქი. მოდი ადა! დავბანე სამივე, ნოა მოვედით. ჩაიცვი შორტი ბიჭო, ვიდეო მაქვს ჩართული. მიდი. ხო მოგეცი დედა? ხო მოგეცი? არასწორად იყო. მოიტანე და რატო იყო არასწორად? გადმობრუნებული იყო დაკეცილი ჩვეულებრივად. მერე შენ თუ მიაბრუნ მოაბრუნე თორე. ადა მოდი აჰა დაგისხი.. მომეცი. სპეციალურად გამხედე, როგორ არის მეთქი. ჰა. კარგი. ტანსაცმელს ღამე რო იხდიან, ბას სწავლე, კეცავენ და ისე დებს. გოდე, თუ მაინც და მაინც რომელიღაცას ხვალა არ იმავშვები, მაგრამ მაინც ვცდილობ, რომ ის ვასწავლო, რომ ესე დადონ, ესე დატოვონ. მერე სხვა გოგოც რო არ გაწამდეს. გოგო მოდი აქ. გეგა ტელევიზორი გამორთე. გოდერძი, ეს პულტი ნუ დაკარგ ხელდახელ, თორე მამა გაბრაზდება კიდე რო რამე მოუვიდეს. აი სადაა პულტი? სადაა პულტი? სადაა პულტი დე? არა. მე. სადაა ბიჭო პულტი? მე. მიეცი მერე ბიჭო გამორთავ. შენ ყრუ იყავი რომ ვამბობდი მიეცი მეთქი. არა თუ არ გამორთავ. გეგა მოდი გამორთე. შენც შეჭამე 8 საათია. მერე მარტო ჩაის დაგალევინებთ და ამით მორჩება. აი აქეთ უნდა. შენ გეგა თუ ითხოვს კალაქიან ყურსაც ვაჭმე, მაგრამ გოდეს არა. მე მინდა. აგე დაჯექ. გეგა შეჭამს უბრალოდ. დაჯექი. გაჩხამდე. იატაკი მაქვს მოსაწმენდი, იქეთ არ ვიცი ჩანს თუ არა, მაგრამ ნაფეხურებია სველი. გეგა დამალულია იქ, აი. ასიანი ჩემ ხელს ელოდება, რომ ვაჭამო. ოხ, ღმერთო ჩემო. მაგ კიტრს უნდა რომ უკვიჩო. არ მინდა. ის პური? ეს არ მინდა. დედიკო ის არ იმას გიზამს და განაყრებს. გეგა უკვიჩე მაგ კიტრს. მოდი აგე დაგიდებ და ჭამე. გულები არ უყვარს. ანუ ესე რატო? კიტრი რატო გაქვს ხელში? თუ არ ჭამ. გულით. რა გულით? გულები შენ რო გიყვარს. რა დედიკო ნახე? აი ასე. ის დიდია ძალიან. გავყოთ. აი. ყველი ამა მივა. ბრინჯი მინდოდა. ესეც ზოგიო. ერთი ის გასაყინდად ჩავდე. გარეთ არ ცხელა იმდენად ეხა, როგორც მაგალითად აქ. ცოტა სუნელს ჩავამატებ. და გული? გეგა ეს გოგოა. სიყვარული გოგო. გეგა, რატო არ ჭამ? აი ხო გეუბნებით ხალხო. აი ხო გეუბნებით, მშიერი მოკვდება თუ არ ვაჭამე. და თავისით კიდე თუ ჭამს. მეც სულ მგონია რომ მშიერია. ვინ არის რომ ირეკავს ჰადა? ჩემი და. ხეს მეტი არა. ხეს იმიტომ მოვიტან. ნუ მასე. იმიტომ მოვიტანე დედიკო, ვიდმე რომ მოვიდეს მაცივარში მქონდეს ხო. ველოდები ვიღაცას. არ ვიცი. ხუთი ნაყინი მოვიტანე, სამი თეთრი. ერთი შენ აიღე, დე. თეთრი თუ შავი? არ მინდა. კარგი. არ მინდა. თქვენ ხო შეჭამეთ კაცო ეხლა. ბიჭოს. თქვენ ხო შემიტანეთ ეხლა. აა დედა ერთი აიღე. ეს ჩემი არ არის. აბა როგორი გინდა ეს? არ მინდა. აა დედა. ანა. რატომ არ მინდა? მარწყვის უნდა. მარწყვის არ იყო იქ. მოკლედ მაღაზიაში ვიყავი, ანიკო დეიდას მე. ამისგან გავაკეთე სპაგეტი. ძალიან მოეწონათ და ისე ვიყიდე ეს. თან რას მეუბნებოდნენ დედიკო, როგორ გაბერეო ეს? თითქოს და მე გამებეროს. მერე ბრინჯი არ მქონდა უმეტესად ამაზე წავედი და ესეც მოვიტანე, ფაფა უნდა გავაკეთო ბრინჯის. ის პატარა კოლა დამიყიდა. გაგიხსნა? გაგიხსნი, თორე მერე გათბება. აი, ნელა დადიე. ესენი ვიყიდე შენეულად, სხვა არ ქონდა. ო, მუხა. ხელფასი დარიცხულა და მაგაზე დამირეკა. აი, ანგარიშეო. ანიკო დეიდასი კი არ ეგრე. მოკლედ. ესენი ვიყიდეთ ხო შერეული? 6.5 იყო. ეს ვიყიდე და ესეც ვიყიდე. ჩემი განუყოფელი სხვა არა აქ, მაგალითად ვინმე რომ მოგივა რამე, აი რამე რო იყო დღეს დაცარიელებული ქონდა, რაღაც შეკვეთები მისცა. აგილალი! ვიპოვე. რამდენი ხანია გეგას მაგ წამლების მერე მსგავსად არ ქონია და თხილიანი არ მოუთხოვია და არც მე არ მიყიდია, აი ხა იქ შერეულად მომცა უბრალოდ და ეს არის თორე, მადლობა ღმერთს. გოზი ნაყინს მოვიტანე, ერთიც არის ყავასთან მაინც და ესეც კაია. ესენი მოვიტანე. არა, ნამდვილი მოიტანა ის. ეს ჩემია. რა რა Yellow. ნესვი მოვიტანე და ესეც სტუმრისთვის მოვიტანე. მეტი არ ქონდა. ორ ნახევარი კილო ნესვი. Let's go cola. Oh. Oh, I like this now. ორ ნახევრად ვიყიდე კილო ნესვი, ხალხო. 80 თეთრები ღირს იქეთ. ხელზე ფული რო გაქვს, აი რო არა გაქვს. საშინელებაა ესე. ძალიან ბევრი გროვდება მერე, კიტრი ვიყიდე. ეს ლარნახევრიანი ყავა ვიყიდე. ორიგინალი. ეს მომწონს, რა ვიცი მე. 59 და 65 და 3 ლარი ის პური რომ დავამატე. აი ეს იყო და ეს. მეტი არაფერი. ვინმე რომ მოვიდეს ხაჭაპური და რამე გამორიცხეთ, იმიტომ რომ. სონი არ მაქვს. ყველი მაქვს, მაგრამ სონი არა მაქვს და რაც გინდა ყველი რომ მაქვს. Let's go. ქვილს კი მომიტანს დედა. მუხა. რაში? დღეს მოვატანინებ, მაგრამ იქაც საპირფარეშოში უნიტაზს უკანა ის რო აქვს მსხვილი, რა ქვია მაგას, საიდანაც წყალს რო ჩარეცხავთ და უნდა ჩავიდეს, ცოტ-ცოტათი წვეთებს აპარებს და ეგეც გამოცვალი მეთქი, რომ არ მინდა რამე ისეთ დროს მოხდეს, მუხა რო არ იყოს და მე ვერაფერი ვერ შევძლო. ხო და ისიც საყიდელია, იმასაც გამოცვლის დღეს. ესე ჩემო კარგებო. რა ჯობია და რა არის კარგი, არაფერი არ ვიცი. კიდევ კაი ამ რძეს მაინც რომ არ ვყიდულობ და ან მალაკოს კიდე ფაფის თვით კიდევ კაი. ჩქარა მოვასწრო იქნება. 12 საათია, მერე წყალი წყდება. ეს მიტყია, აი ეს. ძალიან მტყია. სიარულიც მიჭირს ხოლმე. ჩემ თეთრი არის, ჩემ თეთრი. ორივე. დედა. სანთებელანის. სანთებ აგებმა. გამფოდია, გამფოდი. დე, კამიქსი. კამიქსი, დე. გამიხსნი. ძალიან კი მერიგება ადამიანთან მარტო. დე, გამიხსნი. ყავა, მაგრამ ესე ვაკეთებ. დღეს ყოფილაც ვიფასებო ფერის ცვალება, არ ვიცოდი და ქალბატონმა ზამირამ მომილოცა. გოდეს მასწავლებელ, მან ძალიან ძალიან გამიხარს, გული გავიფხვა უფრო მეტად. ხო და გილოცავთ ყველას, ყველას გილოცავთ. მრავალფერის ცვალებას დავესწროთ ყველანი. იქ დისტრიბუტორი ყავდა ნიკო დეირას და რო შემოვიდა, მრავალს დაესწარითო კითხვა, მაგრამ გულში ვიფიქრე ნეტა რა დღეა. ეხა მაქვს უკვე რვეულები, პასტები, ფანქრები, სახატავი რვეულები ამათთვის, ფლომასტერები ცალკე, გეგაზე პაპკა მაქვს საყიდელი. იქ მისატანი შარშან მივიტანე, მაგრამ ვერ ვიპოვეთ ვერსად. 1000 რო ვიყიდე, მაშინ იმას ვქენი. დედა, ხო და ვერ მივაგენით ვერსად და ეხა წელს ვიყიდი. ჩემში. კიდე და მივიტან, დავაწერ, ან ისეც ვიყიდი, რომ ადვილად დაეწეროს და არ წაიშლებოდეს სახელი ან რამე, რა ვიცი. იმიტომ რომ ყველას თითქმის ერთნაირი არის ეხა დაადე ხელი და თქვი ეს ჩემიაო. ე ტი პ ჩ ფ შ ჩ ო გავყინოთ, თორე აძვრება. არა, არ ჩადო. დედა გავყინოთ, თორე ვერ ვიღებ. ვერ ამოვიღებ, აი უყურე როგორ იმტვრევა. მაცივარი უნდა. არა. გუშინ მყავდა ბავშვები სამივე გარეთ ველოსიპედებით. ხო და გოდეს არ დაუსვენია იმდენი ისე და მაგ ველოთი. და სხვათა შორის დავჯექი და მოტრიალება არის ცოტა და გვაჩვენე თუ როგორ უნდა მოეტრიალებინა, ანუ საიდან ხო დიდია ჩვენი და გრძელია ეგ ველოსიპედი და ვაჩვენე და მერე ძალიან კარგად იმაშვება და საჩინოში წასვლა კარგი იყო მარტო იმისთვის, რომ ველოსიპედის ტარება ისწავლო. აი ასე. კარგი, მე ეხლა ლობიოც მაქვს, ეს მაქვს. ლობიო რა ცოტა მაქვს, მე მგონი. ერთი ორი კობზი. მე ხო რა ჯანდაბა. ეს შოკოლადი? გოდე? ხორციანი სოუსი რო გავაკეთო, ხო შეჭამთ? ე, მე სამი. ჰა? ადას უნდა თხოვ, იმიტომ რომ ადასია. მოკლედ. მაშინ შენც დავლე. ნაწილის მიღებაო შეკვეთისო. აი, რო გითხარით, რომ მეორე ნაწილი მოდის მეთქი. მოდის, როდის მოვა არ ვიცი ოღონდ. ეს სტარექსია და სტარექსი აგვიანებს ხოლმე. ეს აშკარად მეტყობა, აი ამით ეხა გარეთ რო დავდივარ, ძალიან უხერხულად ვცნობ თავს, ანუ ძალიან გავსებული მაქვს. ხო გახსოვთ ეს რომ მეცვა მე, აი ესე გავსებული არ მქონდა. თან იგივე წონაზე. ხო და რომ ვიფიქრე, მერე ცოტ-ცოტათი ზოგჯერ კვირაში ორჯერ ან სამჯერ რაღაცას რო წაუვარჯიშებ, ამის გამო ხო არ არის თქო. რა ვიცი, იქნება მაგის გამო. რა არის აქ? ვინმე მიცით აქ რა არის? აი აქ ზუსტად ამ წერტილში. აი აქ. აი ასე. ტკივა. ძალიან ტკივა. მოძრაობა მიშლის. აი რო დავდივარ თითქოს და უფრო მტკივა. ეხლა გოდეს ზაფხულის დავალება რომ მისცა მასწავლებელმა, ეს ფურცელი გუშინ წინ იყოფა მე. ყველაფერი გადმოვყარე, სადაც წიგნები და რვეულები მაქვს ბავშვების. ყველგან ვეძიე და ვიპოვე, კიდევ კაი რვეულში მქონია შენახული. ხო და თქვი რაღაც უნდა გაჩვენოთ კიდე. ეხა ის უნდა მოვიფიქრო, წიგნი ხო არ გვაქვს, წიგნის ჩამორთმევა ხო არის და ეხა უნდა მოვიფიქრო რა მოთხრობები განვლეს ამათმა იქ რვეულის მიხედვით მოვიფიქრე, ბაბა, სხვა არაფერი არ მაქვს რა. მე ესე ის რო ვიყო, ამდენი რამის დამახსოვრება რო შემეძლოს, მაგარი გოგო ვიქნებოდი, მაგრამ სკლეროზი მაქვს. ხო და მოკლედ ის დავალება უნდა გავეკეთებინო. ეხლა უნდა გაჩვენოთ ის ჩვენ რა მინდოდა გუშინ გადამავიწყდო. გოდეს ერთიანის წერა და რიცხვების წერა რო დავიწყეთ, აი საშინელი დღე მქონდა და ნახეთ, ეს არის გეგას ჯერ ნავარჯიშევი და აი აგერ უყურეთ, სულ თავისით დაწერილი. სულ აი ამის მერე და აქაც მე არ დავხმარებივარ. ნახეთ რა გამომადგა, ვაჩვენე დედიკო. ჩუმად აბა! ჩუმად, მუსიკა არ მინდა. აქედან დედიკო წერტილი იმიტომ არის, რომ ასე უნდა ახვიდე, მერე უნდა ჩამოხვიდე თქო. გოდეს არ გამოვიდა. მასე ვასწავლიდი ჯერ ხაზი, მერე თავი, ხაზი, თავი და კვირილიც კი გვქონია. ჩუმად, ჩუმად. ეს ორიანი. ნელა, ნელა. ნახეთ. ეს მერე დაიწყო. ჯერ ეს. ეს ერთ დღეში გააკეთა სულ ყველა ხალხო. ლიკა მყავდა სტუმრად და ის ხედავდა. გოდეს კლასელის დედა. აი, ასეთ ლამაზ ოთხიანს გოდე ვერ წერს. ნახეთ. დიდის ნაწერს უფრო გავს. არა! აი ამას უყურეთ. არა! ყველა სამივე შვილების სიცოცხლეს ფიცავ, ყველა ერთ დღეში დაწერა. ნახეთ. ახლა უყურეთ. ხო ხედავთ რომ არ არის ექვსიანი დაწერილი. აი ამას უყურეთ. ესე იგი, ისეთი დღე მქონდა. შვიდიანი ძალიან ისე არ გამოვიდა, მაგრამ ხო უნდა გაიაროს ესენი. ამაზე რამდენს დაწერდა გოდე და მერე ძლივს წერდა აქ შვიდიანს. კი არა და ნებისმიერს. მეტი არ აქვს მე მგონი, მეტზე არ გადასულა. არა. და აქ თვითონ ამებზე გადადიოდა და წერდა. ეხა ნახეთ რა ვიფიქრე. ეს არ დააყოლო იმას. ჯერ ეს, მერე ის. ეხა ვიფიქრე, რომ ცდები მეთქი, მაგრამ უკვე გვიანია, მაინც არ ვინანებ, რომ ერთი წელი თითქოს დაუგიანესავით, გაჩუმდი და წადი. აი და რა უნდა ბიჭო? პულტი და სიმღერა. მიეცი პულტი და სიმღერას არ ჩართვა, სხვას ჩაუწიე. ჩართავს. ბიჭო, გეხვეწები, აღარ შემიძლია დოდეცი. რას ჩართავს? ბიჭო, სულ პულტზე არის აქ ჩხუბი. რა უნდა ჩართო? ღმერთო, ათი დამიწერეთ ვინმე ხალხო. თქვენთანაც არიან ესე ბავშვები, ტელევიზორი ვერ გაუყვიათ. მუხრანის უთხარი პატარა ტელევიზორი მოვიტანოთ, რომ სადმე აქ დავდგათ, აქ ვერ დადგამ. სადმე რომ აქ სამზარეულოში უყურონ, ან რომელიმე გაინაწილებს მესამე. და ეხა აი ღა მაკლიაო იმ კაცმა. ტელევიზორზე ვხარჯო კიდე ფული იმდენი რამ მჭირდებაო და. ვერც, მაგრამ მე მაინც ვთქვი. სხვანაირად არ გამოდიოდა. ხო, იმას გეუბნებოდით, რომ ვითომ გეგაზე თქო. მაგრამ არც ალბომებში, არც არსად არ არის და ამიტომ არ მინდა. მინდა წელს ვატარებ. ყველაფერში მთავარია ჯანმრთელად იყოს და მივაღებინებ მონაწილეობას, არ გავუცდენ არც ერთ დღესასწაულს. და ლექსიც იცის რამოდენიმე. ხო და რასაც მისცემენ, რასაც შევძლებთ, ვისწავლით. კიდევ კაი წელს სხვებთან იქნება, რომელსაც ეჭვი არ ეპარებათ გეგას ნიჭიერებაში და ისე არ იქნება, რომ მარტო ერთი სიტყვა რაღაცა მისცენ, იმიტომ რომ შენ შვილს რო დავაკვირდიო რაღაცაო, ასეო, ისეო და მეც ვერ გავიგე რა მითხრეს მაშინ და. აქედან გამომდინარე, წელს კარგ იმაში იქნება. მოკლედ, ჩემს მარინასთან თამთასგან რო გავიცანი, ის და ხათუნასთან იქნება წელს გეგა. ამიტომაც მოკლედ, შენ მიეცი ბავშვს, რაც საჭიროა ღონისძიებაზე, როგორც ერთს აძლევს, სხვასაც მიეცი. ისწავლის თუ არა და იყოს ისე. რა გავაკეთოთ? ოღონდ რა შეამჩნიეს და რა, არც გამომიძიებია, არც მიკითხია, არაფერი. ჩუმად წამოვედი. მოკლედ ეს ეხა ამით ჩავამთავრებ და მერე შევეცდები რომ მოვიდე კიდე. დროებით მომავალ ვიდეომდე.